ამ წუთებში ბიძინა ივანიშვილი ცაგერში იმყოფება. მანამდე ქართული ოცნების ლიდერმა ლენტეხში მოსახლეობასთან გამართა შეხვედრა. ბიძინა ივანიშვილმა მხარდამჭერებთან კოალიციის პრიორიტეტებზე, განათლებაზე, სოფლის მეურნეობის განვითარებაზე და ჯანდაცვაზე გაამახვილა ყურადღება. ივანიშვილმა ადგილობრივი თვითმმართველობის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. ლენტეხში ივანიშვილის გამოსვლას ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა დაესწრო და ის უფრო დაწვრილებით ისაუბრებს კოალიციის ლიდერის ძირითად მესიჯებზე პირდაპირ ეთერში. ნოდარ, კიდევ რა საკითხებზე ისაუბრა ბიძინა ივანიშვილმა? გამოიწია რა. დიახ თორნიკე, ჩვენ ახლა ცაგერში ვიმყოფებით, უკვე სადაც სულ ცოტა ხნის შემდეგ უნდა გამართოს, სულ ცოტა ხანში უფრო სწორად უნდა გამართოს ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა უკვე ცაგერში ამომრჩეველთან. მანამდე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ლენტეხში იმყოფებოდა და იქ ამომრჩეველთან ისაუბრა სწორედ იმ ძირითად პრიორიტეტებზე, რასაც ქართული ოცნება პირდება ამომრჩეველს. თავდაპირველად კოალიციის ლიდერმა საუბარი დაიწყო ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ და მაღალმთიანი რეგიონების შესახებ. კანონთან დაკავშირებით კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა განაცხადა, რომ მათი მთავარი პრიორიტეტი და მთავარი გეგმა არის ის, რომ რაც შეიძლება მეტად გაძლიერდეს ადგილობრივი თვითმმართველობები, ხოლო ცენტრი თავად რეგიონის ხელისუფლების მუშაობაში ჩაერიოს საკანონმდებლო დონეზე. ის რომ ეს საქართველოსე ნენელა ნადგურდება ჩვენი მოსახლეობა. ჩვენ საჭიროებს რომ სახელმწიფო აიძულოს ჩვენ მოსვლიდან ძალიან სწრაფად დავნაგავთ და დავგეგმავთ ადგილობრივი თვითმმართველობას. ცენტრიდან განისაზრება და განეკარგება მხოლოდ რა რაოდენობის ფინანსები უნდა გადაეცეს თქვენ რეგიონს. მოგესწრებათ, ლენტეხი მაღალმთიანი რეგიონია, ჩვენ აუცილებლად შემოვიღებთ კანონს მაღალმთიანი რეგიონებისათვის. იოლად მოგითხავს თქვენ არჩეულ დეპუტატს, თქვენ იოლად გეკნებათ საშუალება იმის, რომ თუმგამგეობაში ან საკრებულოში რომელიმე თქვენგან არჩეული დეპუტატი ზუსტად ისე არ მოიცვა, როგორც თქვენ დავალეთ, თქვენ უფლება გეკნებათ მისი გამოთხოვის. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა უკვე ისაუბრა ზოგად პროგრამასთან დაკავშირებით. ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ქართული ოცნების მთავარი პრიორიტეტებია სოფლის მეურნეობა, ჯანდაცვა და ასევე განათლება. ეს თემებია, რომელზეც ძირითადი აქცენტი გაკეთდება უკვე ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში. დიდი იმედია იმის, რომ გაიგები ევროპელებს, ამერიკელებს და ძალიან საფრთხეს ზამთარში განსაკუთრებით თუ არ ახალი სოფლის მეურნეობა, განათლება და ჯანდაცვა, რაც ახალი ჩვენი პრიორიტეტები და რაც ჩვენ გამოსადეთ ხელისუფლება ამ და უსიცოდა ჩვენი პროექტი გადაიწერა 4 წელი გამრავლა და ამბობს, რომ ჩვენ 40 მილიარდს დავხარჯავთ 4 წელიწადში. ამდენი ხანია თქვენ და მეკითხები, მაშინაც შემდეგი წელიწადში 2013 წელს რა თანხებს მოახლავთ? კი სოფლის მეურნეობას მილიარდს, რომელსაც ჩვენ ვასხადებთ, კი ჯანდაცვას, კიდაც განათლებას. ბიუჯეტი 2013 წელს მეკითხება, რა გარკვეული უნდა იყოს და წარმოგენილიც უნდა იყოს, სამი დრო უკვე არის. წარმოადგინე და მაშინაც წარო. ბიძინა ივანიშვილმა უკვე საუბარი გააგრძელა თავად მაჟორიტარ კანდიდატებთან დაკავშირებით. იგი ასევე შეეხო კონკურენტი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარ კანდიდატებსაც და როგორც კოალიციის ლიდერმა განაცხადა და მოუწოდა მოსახლეობას, მაჟორიტარობის კანდიდატი, ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი, რაც არ უნდა მისაღები იყოს კონკრეტული მოსახლეობისთვის, ის აუცილებლად და თანაბრად იზიარებს და ისევე იზიარებს იმ პასუხისმგებლობებს, რაც თავად ხელისუფლებას ეკისრება, როგორც თავად ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ძალიან კარგად გააცნობიერეთ, ნებისმიერი მაჟორიტარი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას უჭერს ხარს, ის ვერ იქნება თქვენი მეგობარი, ის არის ნაციონალური მოძრაობის მეგობარი. ის არ შეიძლება კანდიდატობა წარმოქმნას. ძალიან ბევრი რეგიონიდან მოდის ხმა, რომ აი ქართულ ოცნებას მისცეთ ხმაც, მაგრამ მაჟორიტარი, აი მიდას ძალიან კარგი მაჟორიტარია, გეგენავათ ვიღაც სხვა და ჩვენ გვინდა, რომ გეგენავათ დაუჭიროთ ხარი. არ ენდო ანალიზი გააკეთე, თუ გეგენავათ დღეს ამ ხელისუფლებას უჭერს ხარს მის პოლიტიკას, მან პასუხი უნდა გაგოს ყველამის ნაბიჯზე. ქართული ოცნების ლიდერმა დღეს სვანეთში საჩუქარიც მიიღო, მას უხუცეს და საბჭოს წევრმა სვანური ქუდი გადასცა საჩუქრად, რომელიც იყო ასევე გამომცველებთა შორის. დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის გარდა სცენაზე გამოდიოდნენ და ამომრჩევლებს მიმართავდნენ თავად ადგილობრივები და ასევე ყველას ჰქონდა შესაძლებლობა, ყველა იქ მოსულ ადამიანს ჰქონდა იმის შესაძლებლობა, რომ ასულიყო სცენაზე და საკუთარი მოსაზრება გამოეთქვა და ასევე შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. ადამიანი გია, ოშკაცი კაცი, აი კაცი, საიმედო კაცი, სვანეთის პატრიოტი, ყველამ მოუწია მაერტა. ეს ქული ჯანდაცვაზე. ამ კაცმა და მისმა გარემოსმა ეკლესიას მანქანა დაატაკა. მისასთან გაასწრო.
ნგრევ შეუბას შეაგი ამგასმა გიცახა ჩასვლები გას მან ჩვენთვის ქართველი ერისთვის როგორც პატრიარქი ამბობს სახე ქართველი ერისა აუშია. მთავარი პრობლემა დღეს რაც დააყენეს ასე ვთქვათ ლენტეხის ამომრჩეველმა იყო ის თუ როგორ დაიცავს კოალიცია ქართული ოცნება საკუთარი ამომრჩევლის ხმას, როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით 30 სექტემბერს მას შეხვედრა აქვს როგორც დიპლომატიური ასევე სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლებთან და სწორედ იქ იქნება განხილული ის დაცვის მექანიზმები, რომელსაც ქართული ოცნება გამოიყენებს საკუთარი ამომრჩევლის ხმის დასაცავად. ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ამ დაცვის მექანიზმებზე უფრო კონკრეტულად იგი 30 სექტემბრისთვის სწორედ დიპლომატიურ და ასევე სადამ კურებლო მისიებთან შეხვედრის დროს ისაუბრებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ ახლა საგერში მიმყოფებით და სულ ცოტა ხანში აქ დაიწყება უკვე ბიძინა ივანიშვილის კოალიციის ლიდერის შეხვედრა ახლა უკვე საგერის მოსახლეობასთან. მადლობა ნოდარ საგერიდან. ნოდარ ჩაჩუა საუბრობ და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი უკვე საგერში იმყოფება და რამდენიმე წუთში ის საგერის მოსახლეობასთან გამართავს შეხვედრებს. ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას.